მიიღე 10% кэшбэки ნებისმიერ გადახდაზე. Лидер Канди. Ра ქვია მარკ ზუკერბერგის სასახლეს. Facebook-ი. ნამუშევარი. Ра ქვია კერკეტი კაკალის იმ სერიას, რომელშიც თავარი გმირი კვდება. Черчети кака. Сахалцо сигзис сазоби ერთეული. ეს უკვე сахалцо და схат сантаметრი. Ра рацухებს თბილისიდან გუდაურში, ასულ უთავო მხედავს. ძნევა. ყურები არ უგუბდება. ხო, სწორია. ყურები არ უგუბდება. ხო, უგდება. Рацуга. Ну, гаваჩერე, что ты у нас гаваჩერე? Гадმოვედი მაგაიდან, гадმოვედი ეს, ესე იგი, ორი წლის უნახავი. ხო და უნდა ჩავეხუტო ხა ჭანხოს და პირველი სიტყვა დამინახა სიგარეტი ხა შეიძლება პირველი სიტყვა ხა ეწევი ზღრენო მოგესალმებით მეგობრებო ეს გახლავთ გადაცემა ცუდი ხუმრობები და ჩვენ მისი საკმაოდ ნორმალური წამყვანები ზაქრო ინსკირველი და ვანო ჯავახიშვილი გახლავთ ესე იგი ყოველ კვირა ანუ ყოველ კვირაში ერთხელ ჩვენი გადაცემა არის ეთერში, სადაც ხალხი ძალიან საინტერესო უთხრობებს გიგზავნის, რომელსაც პირდაპირ ეთერში წავიკითხოთ. მანამდე მინდა შეგახსენო ჩვენი პარტნიორის შესახებ. ჩვენი გადაცემის პარტნიორია Leader Card. Leader Card დაიბრუნე 10% кэшбэки ნებისმიერი გადახდისას. აგრეთვე შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი შაბათ შოუ ჯგუფი და დაელოდოთ ძალიან საინტერესო სიახლეებს. არა ზაქმა. ნამდვილად, ნამდვილად. როგორ გძნობთ თავს? ძალიან კარგად და ერთი სული მაქვს, როდის დავიწყებთ ნახურებლის გამოგზავნილ ხურობების საკითხავს. ესე იგი, ნუ ბევრს არ აგზავნით, იმიტომ რა თქმა, ამ ცუდ ხუმრობებშიც არის დეფიციტი, მიხვდი, რომ არ იწერება. არა, თავის სირთულე, ძნელად იწერება. არ იწერება, ცუდი ხუმრობები არ იწერება, ესე იგი, ხალხი ძირითადად კარგებს აგზავნის და ამ კარგებს ვერ მირჩევთ. ძირითადად ტელემაყურებლო, ამიტომ უნდა გამოაგზავნოთ ცუდი ხუმრობები. რამდენიმე სავიკითხავ და მე გადავიდეთ სტუმრის ბლოგზე. დაიწყებ ზაქრო. И батон тавец. Аба миди, халхис გამოგზავნილი. Халхис გამოგზავნილი. Როგორ ითარგმნება прокуратура? Мткრის და ტურის შესახებ. Прокуратура. Ай, როგორ დაშლილია, ხედავარ? როგორ დაშლილი თვითონ ეს სიტყვა გამომგზავნს. Ра ქვია მარკ ზუკერბერგის სასახლეს. Facebook-ი. Facebook-ი ასაგი. Facebook. Да, да. ნამუშევარი. აი, დაფიქრე. Ра ქვია, ახო, ра ქვია კერკეტი კაკალის იმ სერიას, რომელშიც თავარი გმირი კვდება. Черчети кака. Черчети. Могла черчети. Როგორ ითარგმნება? Усили цели. Улвашები მიფრინავდნენ. Уси лицели. А русул уси лицели. Нац рус кавш, нацилобრივ რუსულთან კავშირი? ხო, ხო, ხო. კი ბატონო. ამ ხუმრობაზე მე სხვადასხვა ახალი პროექტი მოაფიქრა. ძალიან ხუმრობა, ძალიან ცუდი ხუმრობები ხوار დავიწყოთ. ძალიან ცუდი შემდეგი. სხვა პროექტი, ახალი პროექტი იქნება ძალიან ძალიან ცუდი ხუმრობები და ესე გრძელდება და ვითარდება. კარგია. ამისთვის დამენანა. კვიდია. როგორ ითარგმნება ავტომატ? ავტოს დედა. ავტომატ. რაკი ადამიანს რომელიც მუდმივად ანებივრებს მოსახლეობა ტრიუკ ანებივრებს მოსახლეობას ტრიუკებით და მუტრუკიო ესეთი. ა მუტრიუკი უნდა ეწერო ხო? ა მუტრიუკი, მუტრიუკია. მაგრამ დიდაც ვერ მოвихიბლეთ ახლა თქვენი გამოგზავნით, ამიტომ უფრო მოინდომეთ მეტი შრომეთ. სუსტად ვიცი რომ მეტი შეგვიძლია. მეტი შეგიძლიათ ზირფასო ტელემაყურებლო, ახლა გადავდივარ სტუმრის ბლოგზე, ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს ჩვენი მეგობარი. ა რა ვიცი? არაჩეულებრივი არტისტი ბატონი დიმიტრი ტატიშვილი მომზადეთ ბატონ დიმა როგორ ბრძანდებით გამარჯობა გამარჯობა მადლობა კარგად ხარ თქვენ ხომ კარგად მადლობა კარგად ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენ გადაცემაში ვიდეო რომ გამარჯობა თქო გვაქვს ცხოვრებაში პერიოდი სადაც შეიძლება რომ ცუდი ხუმრობები თქვათ ხოლმე და ეს გადაცემა სპეციალურად შევქმნით იმისთვის რომ ყოფილიყო ყოველად უპრეტენზიო გადაცემა. Ну, реально критика არა აქვს. ცუდ ხუმრობებს, იმიტომ რომ არ გეგზავნიან ბევრს, იმიტომ რომ ყველა თვლისო კარგი ხუმრობებია. კარგი ხუმრობებია. ცუდი რომელია ამას? მოფიქრებული, ხო, ხო. ყველა კარგია, იმიტომ რომ ამიტომ ცუდ არ გეგზავნიან. ყველა ხუმრობა კარგია. ხო, ზოგადად ქართველებს ხო გვაქვს ეს, ყველაფერი კარგი. ყველას გვაქვს იუმორის გრძნობა. ეგ ხო ქართველებში არის, ხო, რომ იუმორის გრძნობა აქვს ყველას. და კიდე სიმღერის ნიჭი. ხო. ეგ ხო. ყველა სურპრიზი შეგვიძლია რომ ვიმღეროთ. ჩვენ არ შეგვიძლია, მაგრამ თუ ვინმე გაიგებს, რომ ქართულია მღერის ესე იგი. ხო, ქართულ მღერის ესე მღერის. ესე იგი, კარგად, კარგად, კარგად ხუმრობს.
როგორ ახერ ნული თვისებებია ახალი და მაგას აწვევენ რა ქართულობა ესე იგი იმის გულადობა და მამაცობა და სახელმწიფო სიყვარული არა ანუ კარგად ხუმრობ კარგად სვამ ხო ხდები კარგად ღერი აი გარი ქართული ეს რაღაცა ეს ქართული ეროვნული თვისებები ხო ეროვნული თვისებები რომელიც სატირალია ეს უფრო თუ სასაცი მაგას ვარკვევთ მაგას ვარკვევთ მე გონი გავარკვევთ უკვე მისაშნელება სანამ გადავიდეთ უშუალოდ ცუდ ისტორიაზე, რომელიც ექნება მომზადებული ჩვენი გადაცემის, მანამდე გვინდა რომ გეთამაშოთ, ანუ ჩვენ ამას ანუ უშუალოდ ჩაგხვდოთ ამ პროცესში, ხო? გაგრიჟე. აი, ხო ხტები, აი ჩვენ ეს მიმართულება იუმორის, ხო, იყო 90-იან წლებში აი იდგა ფეხი ამ ხუმრობების სტილმა. ეს არის გახსოვთ ალბათ იმაში, რა ქვია, გაზეთებში იბეჭდებოდა ხოლმე კროსვორდები კაიფორდი, გახსოვს თუ არა? კი. ხო, აი ეს ერთ-ერთი ხაზია. ხაზია რა ერთ-ერთი რა ამ მიმართულების და ამიტომ ჩავთვალეთ რომ ეს მიმართულება გავაცოცხლოთ, დავაბრუნოთ ისე იუმორის ბაზარზე. ხალხი ის კითხვების ფორმა მივეცით, ის კითხვების ფორმა მივეცით და საინტერესო იქნება ჩვენთან ერთად იფიქროთ. მოიფიქროთ ახლა რამდენიმე და გეტყვით რა. აბა, თუ გამოიცნობთ. დავიწყებ ახლა ამჯერად მე დავიწყებ საქართველოს ჩვენ დაიწყებ. დაიწყე, დაიწყე. ყატარში მსოფლიო ჩემპიონატზე გაძარცვეს მანქანები. რა ნაწილი ამოაცალეს ავტომობილებს? ყატარში გაძარცვეს მანქანები. რა ნაწილი ამოაცალეს კონდიციონერები? კონდიციონერები რატო რა? ა სიცხე პირდაპირ ლოგიკით წახვეთ. მაგრამ ეს ხო ეს ხო გადაცემა ცუდი ხუმრობებია. მე ხო გითხარი რომ კაიფორდები ხო გახსოვს მეთქი და აი მაგალითად რა ნაწილი ამოაცალეს ავტომობილებს? კატალიზატორი. ატარში კატალიზატორიში კატალიზატორი და ატარში კატალიზატორი. ანუ ზოგი კატარსე ძახის, მაგრამ ზერალ თქო ყატარი ქვია ჩვენ ერას. ხო. მოდი, არა. შეცხტა. უნდა შეცხტე, აბა მაგითო მოგიწვიეთ. ამდენი ხო ერთად რა. ხო. ნოემბრის ბოლოს აი ეს Black Friday რო იყო დიდი ფასდაკლებები მაღაზიებში, ეს მეტროებსაც შეეხო და 30%-იანი ფასდაკლება, დაახლოებით 30%-იანი ფასდაკლება ყოფილა და როგორ შეიცვლებოდა 300 მეტრო 300 არაგველი სახელი ფასდაკლებაში თუ მოხდა. ერა სიცვლელი. რაღაც პროცენტი. დააკ და რა. რამდენი არაგველი გამოდის? 200 რაღაც არაგველი და 250 არაგველი. მეტრო 200 არაგველი. ალა პუგაჩოვას დამ გააკეთა ტურისტული კომპანია. რა დაარქვა კომპანიას? ალა დასტური. ანუ ხოთა იფიქრე რა გახსენი გონება რა დიმას ჯერ ძალიან ჭკვიანი კაცი ხარ. კარგი, სოფლიაში რა პროცესი? სოფლიაში რომელ რეგიონშია ყველაზე გავრცელებული? მიდი აბა. როგორ არ მომაფიქრე დასტური რა იქნება? ალა და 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 სტური რა ალას და ალა და ლინგვისტური კრიმინალისტიკაა ხო რა სოფლიოში რომელ რეგიონშია ყველაზე გავრცელებული ელექტროკარი ელექტროკარი სოფლიოში რეგიონი საქართველოს რეგიონი რა ვიწროოთ კარდენახში ქართლში ნავდარანტკარი კოტორანტკარი ელექტროკარი კეუნი ჩვენ კიდევ ერთხელ ნუელოდები რომ რაღაც ის გან და ეს არის ცუდი ხუმრობიზე გვაქვს ლაპარაკი. საახალწლო სიგრძის საზომი ერთეული. ეს უკვე სახალისოა და სხარტი. სანტიმეტრი. აბა. აბა ეს ნახეთ იმა ძალიან ერთული ვარ მაგრამ ნიშებული არა მოეში მოეში მოდუნდა აი ნახეთ ძალიან გეკითხებ არ არის აუცილებელი გამოიწვია ხო აქვია IT-შნიქს IT სპეციალისტ IT-შნიქს რომელიც ამჟამად სკოლაში ასწავლის დაწყებით კლასებში დაწყებით კლასებში IT-შნიქს აიო აი მიკარა ანუ აი აი იატეშნიკი აი იატეშნიკი უკვე ნელა ნელა უკვე ხვდები უკვე რა სად მოხვედი ხვდები სტივენ სიგალმა რამი იყო იცი აიკიდოში რომ გამოიმარჯვა აიკიდო რა ვიცი სტივენ სიგელი სტივენ სიგელი დებილობა რა ქვია მსახიობს რომელიც სულ ენერგეტიკულ სასმელებს სვამს ჰოლივუდის მსახიობს რომელიც სულ ენერგეტიკულ სასმელებს დაბალი ხარისხის ენერგეტიკულ სასმელებს სვამს ხო ეს Orlando Bumi. Არის ეგ. ბულს ვერ გაჭავს. რა ქვი რა რა რაწუხებს თბილისიდან გუდაურში ასულ უთავო მხედარს.
წნევა. ყურები არ უგუბდება. ხო, სწორია. ყურები არ უგუბდება. ხო, ყურები არ უგუბდება. ხო. იგიდება? რაც რაღაც ის დედავარ რაღაც გამოიცადე. ყოველთვე ბაიკერ ხალს. ყოველთვე რაციებს. რაცუხებს. ბაიკერ ხალს. ართულიეს. ნუ ეს ყოველთვიური ისა? ხო. კი, ახლოს მოტოციკლი. აა, кай, ბრეცხავი ვარდო რომ ფულის გამო გაყოლოდა მდიდარს, რა ერქმეოდა მაგ შემთხვევაში? ფულის ბრეცხავი ვარდო. წეცავი ვარდო. ზომელ ხალხურ გამოთქმას ვერიტანს კვაზიმოდო. ნუ ანდაზას რომ ხალხო. ნუ ეს შავიებადა. კუზიას სამარე გას. სამარე გას. ხო. რა ქვია გველს, რომელიც ელექტრომანქანით მოძრაობს? ძალიან ადვილი. რა საქვია? ელექტრო. რა ქვია გველს, რომელიც ელექტრომანქანით მოძრაობს? გველექტრომანქანა. გველ ტესლა. აა, გადა, ვედი. დიმა. მიხვდი რომ გველ ეუბნა. ამით ჩვენი ბლიცები დამთავრდა. ახლა გადავდივართ უშუალოდ სტუმარზე, ხო? კი, ბატონო. გველ ტესლა. ახლა ესე იგი, რადგანაც ეს ერთი ფორმატია, გადაცემი, ცოტა ისეთი შავი ხუმრობები, ისეთი ცუდი ხუმრობა რომ გაქონია ცხოვრებაში. აი ესეთ ხუმრობებზე გვიდა რომ გადავიდეთ, რომელიც შენ შეგეფთხვა. სანამ დიმას დიმა გაიხსენებს თავის საინტერესო ამბებს, თავის ცუდი ხუმრობებით, მაყურებელს შევახსენოთ ჩვენი სპონსორის შესახებ. ეს არის ლიდერ კარდი, ლიდერ კარდი დაიბრუნე 10%-იანი ქეშბეკი ნებისმიერი გადახდისას. აგრეთვე გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი შაბათ შოუ ჯგუფი და დაელოდოთ სიახლეებს. ავიდა დიმა. აბაჰე. აბაჰე. აბაჰო. ცუდი. მოგლეთ ბილ სიტყვაობას ვერ ავსტებით რა. არ ნუ ეხა ეგ მოსულა. ხოდა. ორი წელი 18 წლის ასაკში წამიყვანეს, ჯერ კიდე მე ხო ბებერი ვარ. ჯერ კიდე საბჭოთა კავშირში მაშინ მძვინვარებდა და წამიყვანეს წითელ არმიაში. აა, შე რუსულ ჯარში. რუსულ საბჭოთა ჯარში. საბჭოთა ჯარში. ორი წელი ბელორუსიაში ვიყავი და მოგლეთ ორი წელი იქ ვიყავი და აა, რო ჩამოვიდი, ძალიან მონატრებული ვარ რა, ახაურებს ახლა საქართველოს როგორც ხალხის წერი არ გამომიშვეს არც ერთხელ შეულებაში რომ ორი წელი ვარ იქ რა მოდი. ხო, აქ ჩემი მეგობრები ყველანი მენატრებიან, სულ ყველა მენატრებიან. და დედა ჩემი გათხოვილი იყო დედოფლის ღაროში კახეთში და იქაც ბევრი ნათესავები, ყველანი მენატრება, ხო აი ერთი სული მაქვს, ოდეს ჩავეხუტები ყველას რაღაცეს. ძალიან ეს სენტიმენტალურად თვა ძალიან. იქიდანაც ელოდები მოლოდი, ხო რა თქმა უნდა, იქიდანაც მე თუ მომენატრე იმათაც ხომ მომენატრე, მე ვფიქრობ. ხო და ისინი მომენფერებიან, მომენფერებიან რაღაცა. ასეთ აზრებში ვარ რა ჩემთვის. და ჩამოვიდი თბილისში სადახანში რამდენიმე დღეს ჩავედი კახეთში. და მაქანით მივდივართ, ახლა ვიღაცა ჩამოვარდ, ვიღაცა რომ საღამოდ დავჯდები, დავლიოთ რაღაცა. ჩვენ ახლა ძმები ვინსა ვართ, ხო? და ერთ-ერთი თამას ჭანყოშვილი მაქანით, თავის მაქანით იქ ქუჩაში დავინახეთ და ნუ გავაჩერეთ ჩვენ, იმანაც გავაჩერა. გადმოვედი მაქანიდან, გადმოვედი ესე. უნდა ესე იგი ორი წელს ვნახავი. ყოველ წელს ვნახულობდით ერთმანეთს, თქვა. ყოველ წელს, ნუ დიდი ბავშვები დამოყოლებული. ხო და უნდა ჩავეხუტო ახლა ჭანყოს და პირველი სიტყვა დამინახა სიგარეტი ხარში და პირველი სიტყვა ხა ეწევი ზღრენო. ჩამომინდრიანო. ველი ეს მონატრება. აი ხო რაღაც ისე ძალიან აი ხა ყველას ჰარმონიულად ჩავეხუტები. ეწევი ზღრენო. ეწე. ეხო. გიბრიელთან. ვიცაზე დავსა ეგრე. ჩამო. ანუ ყველა ჩატი ამაში სიყვარულის მონატრებაც. რთულია რო ანუ ხო, ვა უკვე ჩამოხვიდნენ რაღაცა, ხო 1300 ველო ველოდებოდი, ხო? მაგრამ ეწევი ზღენოს არ ველოდებოდი. ეი, გაი, გაი. კიდე რა მოგიყვე შენ ახლა ესეთი? თეატრიდან. თეატრიდან? აა ესეთი ცოტა უცმაზურია ეგეც. იმასთან კავშირშია, წეღარას ვახსენე. ხო. აა ერთი პირველ ახალი მესული ვარ თეატრში და აა ასეთი სპექტაკლი იყო დედოფლის მარჯვენა. ხო. და იქ თამაშობდით. ნუ ახალგაზრდა ახალ მესული მის ვიღავით, კიდე ხურებს თამაშობდით რა? ხო. აი ვითომ არსაკეთის თანაშემწეები და რაღაც იქ. და ერთხელაც ხო ჩამოვარდება ნაწარმოების ნაწარმოებიდან გახსოვთ, ხო ჩამოვარდება არსაკეთზე და მოიტეხავს რაღაც მოგლეთ, ცუდად არის იქა და რაღაცა პერიოდი ვერ მოდის მშენებლობაზე, ხო? და აი გამოჩნდა კონსტანტინე არსაკეთზე მშენებლობაზე და ორი ჩვენი ძმაკაცი მოაცილებს. კირკირი ხორ მოაცილებს ისო ჯერ ბოლომდე კარგად ვერ არის და მოდესი მაყურებელსთან ზურგით არის რეზუშიგიშვილი თამაშობს
მოდის ესე ორ დაფხლებისთან ერთად ისე მაყურებელი ზურგით ჩვენ მაყურებლის ესე სახისკენ და ჩვენ უნდა შევეგებოთ რაღაცა და ჩემი ძმა და მეგობარი თემო ხამხაზე ტექსტი აქვს რომ ცხელ რძე შეგასმე ორ სტატო ეს რა უთხავს რომ ანუ აა და ჯაში მოყვება იმ ორიდან ერთ-ერთი ჯაშია გურამი რომ არსაკეთის მოყვება და ზურგით არის მაყურებლისკენ გურამი და ამა რო უთხარო ცხელ რძეს შეგასმე ორ სტატო და იმანო წრახში შეიძლება ეს ხელი ძეო და ჩვენ ისე თქვა თან ეხო ტექნიკა არის ისე ამბობ რომ აყურებს არის მაგრამ ჩვენ გვესმის ეხა იგი წრახში შეიძლება ეს ძეო და ყველა გავიგონეთ ეს და ნუ აგვიწყდა სიცილი და რომ აყურებს არ დაინახოს რომ ვიცინით უადგილოთ და ძალიან ცუდად ყველანი გავარდი სცენიდან ყველანი გავარდი სცენიდან დარჩა მარტო ჯაში და რეზო შეგუშვილი. მე დადიოდ რეზო აკეთებით. მაგრამ ეს ხო ექსპერტლა ხო ერთხელ ხო თამაშობ, სულ თამაშობ რა რაღაცა პერიოდი და ანუ მაგ მომენტს ველოდებით ხო რომ აი კი რომ ექსცენა რომ იქნება ისევე სიტყვები არა. მე მე რა იყო ეგა. ჯაში თუ არაფერი ვარ ეთქვა. მაინც გვეცინებოდებით რომ კამხაზე მისოდა რომ შეიძლება უთხას იმანეგა. ხო ტექსტი უნდა თქვა ხო ცხელ ძე შეგასულ. ყოველ ჯერზე ამ ამკვა ამაზე ვიცი რომ ცხელ ძე გას მოვსტატო უკვე საცილო იყო. მე რაღაცები ხსენებდი. კაი, კაი. ექსცენური რაღაცები ძალიან ვიყო. თეატრში ისეთ რაღაცები ხდება, რომ თან ყველაზე სასაცილო ის არის, რომ იქ ხო უადგილო-უადგილო სისრული არ შეიძლება. ხო. და როცა ეგ იცი რომ არ შეიძლება სისრული, მაშინ უფრო გეცინება სისრულელზე გეცინება თან. ხო. ნუ ეგ სისრულელია, ხა სტრაქში შეიძლება შეიძლება. ხო, ხო. ნორმალურ სიტუაციაში ხო არ გაგეცინება და. თითის რომ ვიღაცა შეიძლება ნუ არიან ადამიანები, აი თითი მარტო ხუმრობაა, თითი რომ ესე უჩვენო, ყდება. სიცილით ხო? ხო, იმიტომ რომ სცენაზე რომ დაძაბული ხარ არ შეიძლება. იმიტომ მოულოდნელობა დიდი და კონტრასტია ძალიან დიდი და მოულოდნელობა საერთოდ რა არის. მოულოდნელობა უფრო სასაცილოა. მაგრამ განსაკუთრებით კარგია ხოლმე აი მაგალითად გასტროლები, კაი კაი სასიამოვნო პროცესია. სახიური გასტროლები. გასტროლები გააჩნესათ. ნახა როცა მიდიხარ ქუთაისში ან ბათუმში. ხო. მარტივია რა, ჩაჯდები მანქანაში, რაღაც პერიოდში მიხვალ. ანუ რა თავარია რა დღესაც ჩაჯდები ავტობუსში, იმ დღეს მიხვალ. ხო. და არის არ როგორც რა, რომ იგივე რიცხვია. ერთი გასტროლი ქონდა. სანტა ბარბარაში დადებოდა შექსპირის ფესტივალი და ჩვენი თეატრი მიიწვიეს, ასე რომ ჩვენ თამაშობდით ზაფხულის ღამის სიზმარს. ხო. და მიგვიწვიეს იქ მოეწონა ჩვენი სპექტაკლი და ეხა რა ხდებოდა? ეს ისტორიული დღე იყო 12 ოქტომბერი. დადგა 12 ოქტომბერი, წავედით აეროპორტში, ხო? ნუ ღამეა ჯერ. ჩავჯექით თვითფრინავში. სადღაც 4 საათ ნახევარი ვიფრინეთ, ჩავედით მიუნხენში. ისევ 12 ოქტომბერია, არავის არ უკვირს. მოდი უფრო ადრეა. ხო, ნუ 4 საათი უკვე 4 საათი ადრეა. 4-5 საათი უკვე ვიცხოვრეთ ჩვენ, ხო, 12 ოქტომბერს. ხო და იქ 9 საათი უნდა ყოფილიყავით გადაჯდომა, ანუ ლოს-ანჯელესში 9 საათი ძალიან დიდი ძრო არის, მოიხსენება და ჩვენ რამდენიმე ადამიანს ჰქონდა შენგენის ვიზები პასპორტში და გავედით მიუნხენში. ანუ 9 საათი კიდე ვიცხოვრეთ მიუნხენში, დავლიეთ რაღაცები, ჭამეთ რაღაც გემრიელი, ლუდი, ბავარიული სასწაული რაღაცა. მოვედით აეროპორტში. ხო. ისევ 12 ოქტომბერი. ანუ ხო და შევთვირეთ ახლა, ნუ ახლა ძალიან ხო დაწრები ახლა უცხო ხალხში ახლა. ანუ ესე ვარ რა რაღაც. მოვიდა ფრენის დრო. და ვიცით რომ 11 საათია ფრენა. 11 საათია ფრენა მიუნხენიდან ლოს-ანჯელესამდე, ხო? ესე იგი, ჯერ კიდევ 12 ეს არის ოქტომბერი. ჩავჯექი თვითფრენავში. თვითფრენავში არ უნდა აკეთო, ანუ ვიფრენავ რა ახლა, შენ ხო არ გეხარჯება ენერგია არაფერზე და ნუ იქ რაღაცა ვისკი. დავლიეთ ვისკი. ნუ დავლევ ახლა წაგე დავიძინეთ. გამოფხიზდით? დავაკეთოთ, ვილაპარაკეთ ერთი ანეკდოტი მოუყევით. დავლიოთ კიდე, დავლიეთ, დაგვეძინა, გამოვიძინეთ. გავიღვიძეთ, ბახმელიაზე ვარ, ცოტა ჩავარტყავთ, ჩავარტყავთ. მოკლედ ეს სამჯერ გაკეთეთ ეს ამბავი. სამჯერ ეს ციკლი გავიარეთ. ბახ ესე და ბახმელი. ხო, ნუ გამოვიდეთ, მე შევედით ისევ, მე დავიძინეთ, გამოვედით. და ისევ 12 ოქტომბერია, ჩავფრინდით უკვე ღამეა ლოს-ანჯელესში. ხო. მაგრამ ჯერ კიდევ 12 ოქტომბერი.
ეს უკვე ჩვენ ტვინში არის, ჩვენ უკვე ვიცხოვრობთ 12 ოქტომბერ 1:28 საათი. ან მეტი, რა ვიცი. ხო და თან ამდენჯერ დათვრები გამომხიზები ხო? ხო. დავჭიქით ავტობუსში. 2 საათი ვიმზარებ სანტა ბარბარამდე. ეხლა გადმოვარდე სასტუმროში შევედით რაღაცა, ნომერში დავჭიქით, დავალაგეთ შემოდნები რაღაცა ხელი დავემანა და ჯერ კიდევ 12 ოქტომბერია. ესე იგი, სადღაც 3 დღე რო ცხოვრობ ადამიანი და სულ 12 ოქტომბერია. აი რა მაგარია. სულ 12 ოქტომბერი როგორ იყო? და ვიცა რომ მიფრინავო. ბეშ მე ხალხს რო ხო ყანაი და ტიტულებო. ხო, არა, ნუ ის მიდის და შენ უსწრებ და მე ის გეწევა და ასე მაგრამ საქმე იმაში რომ ემოციურად უკვე 3 დღე გქონდა ნაცხოვრები და აი ანუ ისე ვიზი ციხეა. ძალიან ცუდი ზოა. ძალიან ცუდი შეგვიძლია. მაგრამ იქიდან იყო კარგი სამაგერი. იქიდან 3 დღე უცებ მოთხრა. იქიდან ჩამოვიდი. იქით ბრუნავს და ამიტომ საწინააღმდეგო მიმართულებით მოფრინავ. ან წამოვიდა. იგივე დაიერთ იქნება უფრო იაპონიაში რო გადაფრინდი უფრო პირიქით. დრო. ხო, იაპონიაში. ხო, იაპონიის ისინი ძალიან საინტერესო დიმასი. ხო. იაპონია კარგი იყო. იაპონიაში ჩაი კონოთ გადასარევი და სასტუმროში მე დამარქვეს მისტერ ჩაი. ან მისტერ ტი. იმიტომ რომ ვიღაცა ტიპი იყო, ვინც იმარშებოდა, რა ქვია, ანაზელებდა, საუზმეზე რომ ჩავდიოდით, თავისუფალი ადგილი შეიძლება არ გეძებნა, ვიღაც მოდიოდა, მიიღონდა, მომე მიიღონდა და ის მე ზრუნავდა იმაზე, შენ ყავაგინა, ჩაიგინდა, ეუბნა ჩაიმინდა. მე ჩაიმინდოდა და ვინც მოვიდოდა გოგონა, სამ ყლუბს მართლა სამ ბევრი ჩაი მიყვარს და სამ ყლუბს მისხავდა მართლა დიდი ჩაიდენიდან. ესე 12 ჯერ მომყავდა რა ეს 12 ჯერ მომდა ერთი პინჯანი ტი პლიზ და მოდი და მე მოთა მადლობას გეუბნება რომ დაასახმე რაღაცა 12 ჯერ მოვიყვანე მე მიხვდა რომ რაღაცა მე 13 ჯერ არ მოსულიყო ტი პლიზ მომხარი მომეტანა ჩაიდანი დამიძგა და იღა ჩაიდანი დამიძგა და აგერა და მეორე დღეს ის კაცი რომ ო მისტერ ტი ანუ სიგრი გაბაზრდა. ვიღაც არის გიჟი. ვიღაცა ტიპია მოსული, რომელიც ჩაის მსგავს და ანუ მართლა სამ კლუბს მისხავდა ეს გოგო. ერთ იმაზე მოყვდებაზე აღარიყო და ო მისტერ ტი დიმა, ძალიან დიდი მადლობა დიმა, რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში. ბოდიშ შეიძლება ცოტა ვიხმარე და. არა, კაი, აი აქ არ მოს აქ ყველაფერი მოსულა. ცუდიც, კარგიც, ყველაფერი, მაგრამ ნუ მაგრამ ჩვენ ხომ არის ქართველები ვარ და კარგად ხუმრობთ მაინც. ქართველები ყოველთვის კარგად ხუმრობენ. ყველა ადამიანი თითეული ადამიანი. არა, იაპონური იუმორიც მომეწონა. იაპონური იუმორიც მომეწონა. უსაჩუქროთ არ გაგიშვებთ აქედან. ჩვენ კიდე გადმოგცეთ ლიდერ კარდი, რომელიც დააწესა ჩვენმა სპონსორმა. ეს არის ლიდერ კარდი, სადაც დარიცხულია 500 ლარი დიმა. ხოლო თუ ამ ბარათით ისარგებლებ ტერმინალებზე, ნებისმიერი მაღაზია იქნება თუ რაც იქნება, დაგიბრუნდება 10% უკან. ანუ 550 ლარს გაძლევთ ახლა 500 ლარი. თუ ახლა ბანკომატში შედებ და პირდაპირ ფულს გამოიტან, 500 მოხსებს მეცვერა. აჰა. და თუ ეს პროდუქციები გაატარე, გამოატარე 550. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სუკაი ამბებში დაგეხარჯო ჩემო მეგობარო. მადლობა ჩვენგან. დიდი მადლობა. და ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენს გადაცემაში. გაიხარეთ. მადლობა თქვენს წარმატებებს. წარმატებებს. ძირფასო მეგობრებო, ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენი პარტნიორის შესახებ, ეს არის ლიდერ კარდი, დაიბრუნე 10% ქეშბექი ნებისმიერი გადახდისას, აგრეთვე გამოიწვიეთ ჩვენი YouTube არხი შაბათშოუ ჯგუფი და დაელოდოთ სიახლეებს. დიდი მადლობა დღეს ამით. არ მოიწყინოთ, ჩვენ ძალიან მალე დაგებრუნდებით. დავამთავრეთ და ძალიან მალე დაგებრუნდებით. ნახვამდის. მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერ კარდი.